საზოგადოების თანამშრომლობა მორთვიანი მუშაობის შედეგები შეაჯამა გიგა კობალაძე კომპოზიტორებს, მხატვრებს, რეჟისორებსა და მწერლებს რუსთაველის თეატრში შეხვდა. კობალაძე მათ ბოლო პერიოდში გახოცილებული ცვლილებები გაცნო და ჰონორარის მიღების ახალ წესზე საუბრა. ავტორები საკუთარ ფინანსურ ოპერაციებს ონლაინ რეჟიმში ახალი ვებგვერდის საშუალებით გააკონტროლებენ. მათ დღესვე პერსონალური საბანკო ბარათებიც დაურიგდათ, რომელზეც ჰონორარი დაერიცხებათ. Ძალიან საინტერესო შეხვედრები ჰქონდა საზოგადოების ახალ თავმჯდომარეს, ყველა დაინტერესებულებით ახალი სატარიფო პოლიტიკა შემუშავებული იქნა. თავმჯდომარის არჩევის წესი თითვლება, ანუ აქამდე იყო 10 წლიანი, ახლა იქნება 4 წლიანი. ორ უმნიშვნელოვანეს ცვლილებას თავაზობთ დღეს ჩვენ ავტორებს, ეს არის ახალი ვებგვერდი, რომლის მეშვეობითაც ისინი გააკონტროლებენ საკუთარ ჰონორარების ფინანსურ მიმოქცევას ავტორთა საზოგადოების ანგარიშებზე დეტალურად ონლაინ რეჟიმში და გარდა ამისა მათ გადაეცათ პერსონალური საბანკო ბარათები, საავტორო საზოგადოების მიერ გამზადდა და ამ ბარათებზე მოხდება საავტორო ჰონორარების დაცვა. საავტორო უფლებები ნამდვილად საცოლი უნდა იყოს და ისეთი ყურადღება მოგექცევა, ახლა მე ჯერად ამწავს, როგორც რაც გვეკუთვნის, იმიტომ რომ პირველ რიგში საავტორო ჰონორარი ჩვენ არ ქონდა, ხო? და ეს ორგანიზაცია ამას